ინტეგრაციის მინისტრი, ევროინტეგრაციის ირაკლი, რა ქვია, ალექსი პეტრიაშვილიც გადადგა და დღეს თეა წულუკიანმა განაცხადა, რომ ის თანამდებობას არ დატოვებს. სწორედ აი მაგ პატარა ხუჭუჭა გოგო, რომელიც მე ძალიან მიყვარდა ყოველთვის და ეხლა ისე ნურავინ ნუ ჩამithვლის მე, ჩემი ხნის კაც მე, ჩემი სითბო მინდა ამით გამოვხატო. რაღაცები იყო პერიოდი, როცა თეასგანაც მე რაღაცები ვერ გავიგე, იმიტომ რომ მე არა მაქვს იურიდიული განათლება და შეიძლება სწორად ვერ მივხვდი, მაგრამ დღეს აი ამ პატარა გოგომ, ამ არაჩვეულებრივმა უგანათლებულ ესმა გოგომ ისეთი საქციელი აჩვენა მთელ საქართველოს, რომ აფერო მის მშობლებს, მის აღზრდას, მის ქართველობას და მის ქალობას. რა არ შეეძლო, როგორც თვითონ თქვა და ჩვენც ვიცით, თავის დროზე რო ჩავიდა იქ, სადაც სწავლობდა, პირდაღებული უყურებდნენ. ეხლა ისე არ გამომივიდეს მე, რომ მარტო ამის გამო ვაქებ იმას, რა ქვია, თეას. შედეგის მიხედვით იქნება.